Մագեսալնովիտ շեմոն մեկոպրեպո, թուենիմ կոպևիտ արոս արխսե, ռոմոզեդաց կնդիս գայիշլեպա, այս տարո, նաթելի էներգևիս տարո, դա շիլվը դամջրդես, ծիթելի դա շավի բրիլյանտևիս տարոց. Սանամ տարոս կաշլաս դավից խեպտե, կամույց էրետ տարոս արխի, վիսաց արգակտ կամուց էրիլի, ուրում արիքոտ այս է ստումրիս տատուսիտ, და რომ გქონდეთ ყოველთვის ცდომა ჩემს მიერ ტაროს აი ამ ვიდეოებთან. ესე იგი, ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ასე თემაზე, რომელ სფეროში გაგიმართლებთ ყველაზე მეტად, რომელ სფეროში გეკნებათ ბედნიერი მომენტები და დიდი სიხარული. მიმდინარე წელს, მოდით ვნახოთ. ესე იგი, თქვენთვის გაიშლება ნათელი ენერგიების ტარო. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და დავსვათ, ესე იგი, 7 პოზიციად გაიშლება და იქნება პირველი შეკითხვა. თქვენი პირადი ცხოვრება. მოდით. Თქვენი პირადი ცხოვრება განვიხილოთ. შემდეგ საქმიანობა, კარიერა. მესამე შეკითხვა იქნება რამდენად პოპულარული და გავლენიანი იქნებით მიმდინარე წელს, ანუ თქვენი პოპულარობა და გავლენიანობა მიმდინარე წელს. მეოთხე, რისი იმედი უნდა გქონდეთ მიმდინარე წელს. მეხუთე, რას არ უნდა ელოდოთ მიმდინარე წელს. გესმით, აი, ტყუილად რას არ უნდა ელოდოთ, რისი იმედი არ უნდა გქონდეთ. მეექვსე, სამყაროს თანადგომა. რაში გეკნებათ, რა მიმართულებით უფრო გეკნებათ სამყაროს თანადგომა და ბოლოს ტაროს რჩევა. ვნახოთ, შევხედოთ. საინტერესო შეკითხვებია ტაროსთან და ვნახოთ აბა, მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ეხლა ვინც მიყურებთ, რომ თქვენთან მიმართებაში აბსოლუტურად ასრულდება და რეზონირდება, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში, როცა თქვენ თვითონ დასვავთ ტაროსთან შეკითხვებს. ესე იგი, ტარო იშლება სქემის მიხედვით, ნათელი ენერგიების ტარო და დამატებით შეიძლება მე თვითონაც ჩავამატო, რაღაცა ჩავურთო შეკითხვები, იმიტომ რომ მაინც ახლა ეს ტარო არის ენერგიებზე ინფორმაციის გამცემი, გესმით, აი როგორი ენერგიები იტრიალებს და ამასთან დაკავშირებით მე მიყვარს ასეთი შეკითხვების დასმა. ამა თუ იმ სფეროში როგორი ენერგეტიკა იტრიალებს. ესე იგი, პირველი შეკითხვა, პირადი ცხოვრება. როგორ ხედავს თქვენს პირად ცხოვრებას? პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით წითელ და შავ ბრილიანტებსაც შევეკითხები. მეორე შეკითხვა, საქმიანობა და კარიერა მიმდინარე წელს. მესამე შეკითხვა, რამდენად პოპულარული და გავლენიანი იქნებით მიმდინარე წელს. ანუ აქ უკვე ჩაერთვება შეკითხვა, როცა სოციუმი, ხალხი, ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ როგორი იქნება. მეოთხე, რისი იმედი უნდა გქონდეთ? მეხუთე, რას არ უნდა ელოდოთ მომავალ კი არა და მიმდინარე წელს, რას არ უნდა ელოდოთ მიმდინარე წელს. მეხუთე, აი აქეთ მეხუთე. მეექვსე, სამყაროს თანადგომა. მეექვსე, აი აქ დავსვათ, მეექვსე და მეშვიდე ბოლო ტაროს რჩევა. როგორც ყოველთვის გვიყვარს ჩვენ ეს შეკითხვა ტაროსთან, რას გირჩევთ ტარო მიმდინარე წელს. დავიწყოთ. პირველი, როგორ ხედავს თქვენს პირად ცხოვრებას? აი ეხლა რა ხდება? თქვენს პირად ცხოვრებას. ტაროს გაშლა ქალბატონებისთვის. ხას ვუსვავ მხოლოდ ქალბატონებისთვის. აქ ჩანს თქვენზე შეყვარებული მამაკაცი. ნახეთ, თქვენი პირადი საკითხები და ამოვიდა მამაკაცი. ტაროს გაშლა ქალბატონებისთვის. თქვენ ცხოვრებაში ჩანს მამაკაცი, რომელიც არის ემოციური, რომანტიკული. უყვარს აი ესეთი ურთიერთობები, უყვარს სპონტანური გრძნობები, უყვარს სიყვარულში ყოფნა გესმით აი უყურს სიყვარულში ყოფნა ამ პიროვნებას არ უყურს უსიყვარულო ურთიერთობები აი მარტო ფიზიკური ლტოლვა რომ აინტერესებს ადამიანს არა აუცილებლად უნდა უყვარდეს აუცილებლად უნდა მოსწონდეს და აუცილებლად უნდა თანხმედრაში უნდა იყოს მისი ბუნება, მისი ხასიათი, მისი მისწრაფებები თავისი პარტნიორის ხასიათთან და მისწრაფებებთან. Რაღაც აი ესეთი პიროვნებაა. და აი ასეთ ურთიერთობაში ეს ადამიანი გრძნობს თავს ძალიან კომფორტულად, როცა უყვარს და როცა უყვართ. Სოთეშერს მინდა გითხრათ, რომ ძალიან ისეთი შარმი აქვს, მიმზიდველია, ქარიზმატულია და ადვილად შეუძლია საწინააღმდეგო სქესის გულის მოგება. ეხლა უარყოფითი თვისებებიც. ადამიანი, რომელსაც თქვენ უყვარხართ, აი ეს პიროვნება, მაინც და მაინც, როგორ გითხრათ, დაუჯერებთ ბოლომდე. Anu იმ პერიოდში როცა უყვარხართ მას კი როგორ არა უნდა გჯეროდეთ მისი მაგრამ აი რამდენად ხანგრძლივი იქნება აი ეს ცეცხლოვანი სიყვარული მასში ეს ცოტა საეჭვოა შეიძლება ეს სიყვარული ჩაქრეს სადღაც ორ კვირაში რაღაც აი ამ რომ დაიკმაყოფილებს აი ამ ინტერესს ამ ჟინს და აი ამ სურვილს საპირისპირო სქესთან ხშირ შემთხვევაში გადის აი ეს ლტოლვა. Ეხლა იცით რა არის, თქვენზედაც ბევრი რამეა დამოკიდებული. Თუ თქვენ საინტერესო აღმოჩნდებით მისთვის, ანუ ბოლომდე ამოუცნობი, მაშინ გაგრძელდება დიდხანს. Ანუ თქვენ სულ უნდა იყოთ მცდელობაში, რომ ამ ადამიანს არ მობეზრდეთ, გესმით? არ მობეზრდეთ. სულ ყოველთვის უნდა იყოთ ფორმაში, სულ ყოველთვის უნდა იყოთ სექსუალური, სულ ყოველთვის უნდა იყოთ რაღაც აი მოწოდებაზე, გესმით? აი სიყვარულის და რომანტიკული ურთიერთობის მოწოდებაზე. და ყოველთვის უნდა იყოთ მოწესრიგებული, იმიტომ რომ ამ მამაკაცს უყვარს მოწესრიგებული ქალბატონი, ძალიან. Მოდით ვნახოთ ახლა, აქვე შევეკითხებით წითელ და შავ ბრილიანტებს, პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობთ ბოლოს და ბოლოს. და მიმდინარე წელს, როგორ ხედავს, პირად ურთიერთობაში თქვენს ბედნიერ ასპექტებს. აბა ვნახოთ ერთი. ბედნიერი ასპექტები. აქ ჩანს გზა, სეირნობა, აბა ვნახოთ კიდევ რა ჩანს. კი ბატონო, მისგან პატივისცემა, ნუ რაღაც ესეთი ფინანსური ნაკადი მოდის მისგან თქვენკენ. ანუ რისი თქმა მინდა, ის არიშურებს თქვენთვის, საჩუქრებს პატივისცემას, რესტორანი, ქალაქგარეთ გასეირნება და ასე შემდეგ. ვნახოთ აბა კიდევ რა გრძელდება ამ პიროვნებასთან დაკავშირებით ლამაზი მომენტები. და როგორც ეთყობა ეს პიროვნება არის ძლიერი ფინანსურად, კარიერულად და მასთან აი ეს პერიოდი, რა პერიოდიც თქვენ მოგიწევთ ურთიერთობა და გექნებათ ურთიერთობა. მოკლედ ეს პერიოდი გაგახსენდებათ ყოველთვის მთელი ცხოვრების მანძილზე, როგორც აი შესანიშნავი მამაკაცისგან პატივისცემა, სიყვარული, რომანტიკული ურთიერთობა და კარგი დროს ტარება. Შეიძლება ვიღაცისთვის ასეთი ურთიერთობა მისაღები იყოს, ვიღაცისთვის მიუღებელი. ვნახოთ აბა, რისი იმედი უნდა გქონდეთ თქვენ ამ მამაკაცისგან? რისი იმედი? ნუ დადგება რაღაცა მომენტი, როცა კითხვის ნიშნები გაჩნდება. ნახეთ, აი, მომენტი, როცა კითხვის ნიშნები გაჩნდება. ორიანი სყვავი ჩანს, ტაროში ეს არის მიესადაგება ორიანის ხმლებს, როცა ადამიანი უკვე ფიქრობს, როგორ მოვიქცე, რანაირად მოვიქცე, ნუ რაღაც აი ესე, სიტუაციურად, სიტუაცია შეგექმნებათ ისეთი ამ პიროვნებასთან, როცა კითხვის ნიშნებთან ერთად გაგიჩნდებათ შეკითხვა, როგორ მოიქცეთ ამ პიროვნებასთან. ეხლა იცით რა არის, ძალიან დიდ დროს ვუთმობ ეხლა ამ პირად საკითხების თემას, უფრო ზუსტი ინფორმაციის გაგება შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში. ეს არის საჯარო გაშლა. კეთილი. შემდეგ საქმიანობა და კარიერა ვნახოთ, აბა, როგორ ხედავს მიმდინარე წელს. მიმდინარე წელს საქმიანობა და კარიერა. აქ ჩანხართ როგორც იდუმალი, ქურუმიქალი, რომელსაც შეუძლია რაღაცა სიტუაციები თავისი ინტერესების მიხედვით წარმართოს. ქალბატონი, რომელიც ფიქრობს კარიერაზე და სწავლაზე, განვითარებაზე. თან აქვს შანსი, რომ რაღაც კარგი მომენტები და ბედნიერი მომენტები დაიყენოს ცხოვრებაში, იმიტომ რომ ამ ქალბატონს ხელ ეწიფება წვდომა და წვდომა აქვს ენერგიებთან, ნათელ და ბნელ ენერგიებთან. როცა უნდა ნათელ ენერგიებს გამოიყენებს, როცა უნდა ბნელ ენერგიებს, მაგრამ აქვე მინდა გირჩიოთ ჩემო კარგო, რომ ყოველთვის ნათელი ენერგიები გამოიყენეთ. რამდენადაც სამყარო მუშაობს ბუმერანგის პრინციპით. რა ენერგიასაც გამოასხივებთ, იმას მიიღებთ და ის დაგიბრუნდებათ. აქ ჩანს აგრეთვე რუნების ნიშნებიც, 4 ნიშანი ჩანს. და ეხლავე გაგეშიფრავთ ამ ნიშნებსაც. პირველი ნიშანი სახელწოდებით. პერტი, ეს არის მე-14 სიმბოლო. წყლის ნიშანია. და ეს არის აღორძინების ნიშანი. თქვენ რაღაცა პერიოდი გაქვთ, აი, გარდამავალ პერიოდს გადიხართ, რაღაც ახალი პერიოდი, რომელიც არის აღორძინების, განვითარების, აყვავების, რაღაცა ახალი შესაძლებლობების, ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესების, ახალი ურთიერთობის წამოწყების. ხო, აი ძირითადად აი ეს ნიშანია, აი აქ. და შემდეგ ეხლა მეორე ნიშანიც ჩანს აქ. მეორე ნიშანი, თქვენთვის ქალბატონებო, ეს არის ვუნიო, აი ასე ქვია ამ ნიშანს. ეს ნიშანი, სადაც ამოდის, ესე იგი, ბევრი კარგი ამბავი მოხდება თქვენ ცხოვრებაში. რეალიზაცია სურვილების, რეალიზაცია თქვენი გეგმების, მიზნების მიღწევა, წარმატების მიღწევა, დიდი სიხარული, ბედნიერება და აი იღბალი. ვუნიოს მიესადაგება ზოდიაქალური ნიშანი ლომისა. ეს არის მერვე არგანი ტაროში და მიესადაგება ძალას. ხო, შემდეგ. ხო, აი ამისი თქმა მინდოდა ვუნიოზე. აქ არის კიდევ 2 ნიშანიც და იმ ნიშნებსაც გამომარტავ. მესამე ნიშანი, რომელიც აი უნდა გაჩვენოთ ეს არგანი, ნახეთ. ნათელი ენერგიების ტაროსაგან. აი ეს არგანი. ეს თქვენ ხართ, ქალბატონო, თქვენ ხართ და სხვათა შორის ბევრი დაცვა გაქვთ თქვენ, ენერგეტიკული დაცვა. აქ არის ნიშანი სახელწოდებით მანაზ და ეხლა რას ნიშნავს ნახეთ, ინტელექტი, ქალბატონი, რომელიც ფიქრობს ინტელექტის განვითარებაზე. აგრეთვე მენტალურად განვითარებაზე, სულიერ განვითარებაზე, სამყაროსთან სიახლოვეზე, სამყაროსთან დაახლოებას, მე არ ვიცი ახლა თქვენ რანერად ახორციელებთ ამას, ლოცვებით, მედიტაციით თუ რითი. რუნა მანაზ, ეს არის სიმბოლო გლობალური რაღაც ამოცანების, რაც თქვენ გაქვთ დასახული. თქვენი აი ჩვენ ხო ყველანი მოვდივართ სამყაროში რაღაც ჩვენი მისიის შესასრულებლად, ხო? ზოგი ადამიანი ისე მიდის ამ ქვეყნიდან, რომ ის ვერც აცნობიერებს და არც იცის თავისი მისია. Ait თქვენ გაინტერესებთ თქვენი მისია და თქვენ უკვე იცით თქვენი მისია, რაც უნდა განახორციელოთ თქვენ, რაც გეხებათ თქვენ. ეს არის ღვთიური რაღაცა მისია, ეს არის ნიჭი, რაც თქვენ გაგაჩნიათ, რაღაც არაჩვეულებრივი რაღაცა ნიჭი. Აგრეთვე თქვენ ეს რუნა მანაზი თქვენ გეხმარებათ, რომ მონახოთ თქვენი ადგილი. Rom შეიცნოთ საკუთარი თავი და ამოიცნოთ თქვენს თავში აი ეს ნიჭი, რაც გაგაჩნიათ, რაც გიბოძათ სამყარომ. და აგრეთვე თქვენ გეხმარებათ აი ეს რუნა მანაზი, რომ თქვენი ნიჭით მისაღები იყოთ საზოგადოებისთვის და საზოგადოებამ თქვენ აგიტაცოთ. Აგრეთვე ეს რუნა თქვენ მიგითითებთ, რომ სწორი გზით, აი გზას მიგანიშნებთ. თქვენ გეკნებათ მინიშნებები და იმ გზას მიგანიშნებთ, რა გზითაც უნდა გაიაროთ, აი ეს თქვენი გზა, თქვენი აი სამყაროს მიერი გზა, რისთვისაც ხართ, აი ესე, თქვენი მისია. ძალიან დიდი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენ შეასრულოთ თქვენი მისია. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის, რომ თქვენი გზით იაროთ. Იმიტომ რომ სამყარო არ გაპატიებთ კი არა და ბევრი შეცდომები წამოვა თუ თქვენ აცდებით თქვენს გზას. ხო, აი რაღაც აი ამისი თქმა უნდა რუნას, აი ამ რუნას. და დაგვრჩა კიდევ ერთი რუნა. Runa სახელწოდებით ლაგუზი. ლაგუზი ეს არის საკმაოდ კომპლექსური ნიშანი და ანიჭებს ადამიანს ინტუიციას უნარს აძლევს. მე ვთარგმნით თან და იმიტომ შეფერხებებით, იმიტომ გაწვდით ინფორმაციას. ესე იგი, ინტუიციის უნარს ანიჭებს ადამიანს. Აგრეთვე აუმჯობესებს აი ეს ნიშანი ლაგუზი, აუმჯობესებს ურთიერთობას საწინააღმდეგო სქესთან, ანეიტრალებს სხვადასხვა გაუგებრობებს მასთან, აი ვთქვათ რაღაცა კამათი მოგდით, ხო? ანეიტრალებს რა ამ ყველაფერს, რომ არ გასერიოზულდეს. და აგრეთვე ეს ნიშანი არის დაკავშირებული და არის სავსე მერკურის, პლანეტა მერკურის ენერგიით. ესე იგი, პლანეტა მერკურიც გეხმარებათ თავისი ენერგიით. ხო, აი რაღაცა, ესე გავშიფრეთ 4-ვე რუნა. შემდეგ განვაგრძოთ. ესე იგი, პირველი, მეორე, მესამე შეკითხვა. რამდენად პოპულარული და გავლენიანი იქნებით მიმდინარე წელს. ძალიან პოპულარული იქნებით და გავლენიანი. ძალიან ისეთი შარმი გექნებათ და მიმზიდველობა და ქარიზმა. შეგიძლიათ აიტაცოთ თქვენი შეყვარებული, შეგიძლიათ აიტაცოთ და ძალიან კარგად მოახვიოთ, ასე ვთქვათ, წარმოდგენა შექმნათ თქვენ მსმენელზე, ძალიან ისეთი კარგი წარმოდგენა და ვნახოთ აბა კიდევ როგორ ხედავთ მიმდინარე წელს თქვენ პოპულარობას. Მინდა გითხრათ, რომ იმდენად პოპულარული იქნებით, რომ შეიძლება თავიც კი აქტივდეთ. განსაკუთრებით პოპულარული იქნებით საწინააღმდეგო სქესთან, საწინააღმდეგო სქესის მიმართებაში, პირად ურთიერთობაში. ესე იგი, წარსულის ფიქრები, წარსულის მოგონებები, ეს ყველაფერი რჩება წარსულში. ნუ რაღაცა ნეგატივიზმი ჩანს წარსულიდან. მეოთხე, რისი იმედი უნდა გქონდეთ? ინტუიციის. რამდენადაც თქვენ ძალიან ინტუიციური ჩანხართ. თან პლუს გეხმარებათ აი ეს რუნების ნიშნებიც, რომელიც აი შეგიძლიათ გადაუღოთ ფოტო და შეინახოთ. ნახეთ. აი ზედა ნაწილში, არკანის ზედა ნაწილში ხატია რუნები. მოვწევ კიდევ ახლოს. ხედავთ ხო 4 ნიშანი 4 ნიშანი ჩანს თქვენთვის ხო ესე იგი მეოთხე რისი იმედიც უნდა გქონდეთ რისი იმედი და თქვენი ინტუიციის და თქვენი გაწონასწორებულობის ნათელი ენერგიების ფინანსური მდგომარეობაც კარგი ჩანს თქვენთვის, თქვენ წარმოიდგინეთ, რაც წასასვლელია წარსულში წავა და ამას აღარ უნდა გაეკიდოთ. ნუ მოგონებები ჩანს თქვენი წარსულზე ცოტა ისეთი ხანდახან გაგახსენდებათ ხოლმე. ხანდახან გაგახსენდებათ ხოლმე მტკივნეულად და შეიძლება ცრემლებიც მოგადგეთ თვალებზე. Չանխարդ կեն զոգադատ ոգործ էմոցիուրի կալբատոնին ախետ, թասեպիս դեդոպալի։ Ես մերամ դենեը ռիսի իմեդի ունը կոնդետ, սամխարոս իմեդի չեմ ու կարգո, մեդի սխա ռիսի։ Սամխարոս իմեդի ատվարդ չեն, միզգան մոդիս էներգիեպի, սամխարո գավսեպս էներգիեպիտ։ Հոց գույջիրս որետ մաշի ունը գաղսովդես չեն, դա արունդագվավիցկդես, ռոմ այի մոմենչի ղելազ ախոսարի սամխարո չենթան და ის გვაგვირდება ჩვენ. გვეხმარება, გვაგვირდება, როგორ შევძლებთ, რომ გადავლახოთ ესა თუ ის პრობლემა. და უნდა უთხრათ საკუთარ თავს, ეს დღეებიც გაივლის. რა თქმა უნდა გაივლის, მომავლის იმედით ყველაფერი ცუდი ჩაივლის. შემდეგ მეხუთე, რას არ უნდა ელოდოთ მომავალ წელს? მომავალ წელს კი არა, სულ მომავალ წელს ვამბობ, მიმდინარე წელს. რას არ უნდა ელოდოთ მიმდინარე წელს? აქ ჩანს თქვენი მოქმედება, თქვენი აქტივობა და რისი იმედიც არ უნდა გქონდეთ, ეს არის ალბათ თქვენ გეკნებათ ისეთი დაკავებული მიმდინარე წელი, რომ თქვენ მოგენატრებათ დასვენება, ასე ვთქვათ, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ რა გინდათ, შეგიძლიათ მუშაობა, შეგიძლიათ ეს აქტივობა და მიიღებთ კიდევაც შესაფერის, ასე ვთქვათ, საჩუქარს. სამყაროდან იმუშავებთ მიიღებთ იაქტიურებთ მიიღებთ საჩუქარს ბონუსებს აი ნახეთ რვიანის მონეტები იმუშავებ მიიღებ საფასურს არ იმუშავებ არ მიიღებ ანუ აქტივობაში აქტივობით თქვენ გამოიმუშავებთ და ეს რა არის რას არ უნდა ელოდოთ მიმდინარე წელს მიმდინარე წელს თქვენ გეკნებათ ნაკლები დასვენების დრო აი ამას არ უნდა ელოდოთ მიმდინარე წელს. მეექვსე სამყაროს თანადგომა. როგორ გაგვიგრძელდა საუბარი? სამყაროს თანადგომა ვნახოთ აბა. სამყაროდან თანადგომა გაქვთ ძალიან დიდი. შევხედოთ აბა. გიმართლებთ პირად ურთიერთობაში ყველაზე მეტად მიმდინარე წელს უკვე მე რამდენად გამოჩნდა სამყაროს თანადგომა სასწაულია კვერთხების დედოფალი ამოვიდა თქვენ მაგიური ქალბატონი უკვე მეორედ დამტკიცდა რომ თქვენ მართლაც ხართ მაგიური ქალბატონი აქ ხო რუნები გეხმარებათ აი აქ კი სამყაროდან უზარმაზარი მადლი მოდის შეხედეთ ნახეთ როგორი ინფორმაცია მოდის თქვენთვის და მოვიდა. აი ეს ორი არკანი შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ გვერდი გვერდ. პროგრამა შედგა თქვენთვის ქალბატონებო მიმდინარე წლისთვის. ბედნიერების მომტანი, მე მგონი თქვენ ხედავთ როგორი ინფორმაციაა. რა თუნდა ამას ტაროლოგის გაშიფრა, თქვენ თვითონაც ამჩნევთ როგორი ინფორმაციაა. Შემდეგ და მე შვიდე ტაროს რჩევა თქვენთვის აი ნახეთ ახლა აქ შანს ისეთი სიტუაცია როცა რაღაცა წინააღმდეგობა შეგხვდებათ რაღაცომღაც ვარდებით საგონებელში არა შემოკარგო პირიქით ამ დროს უნდა გააქტიურდეთ ამ დროს უნდა უთხრათ საკუთარ თავს რომ სამყარო არასოდეს არ გვეკეტავს ყველა კარს ყოველთვის არის გამოსავალი. Აი ეს უნდა უთხრათ საკუთარ თავს. Რა თქმა უნდა, აქვე არის, აი გასაღებიც აკვედებს. მთავარია თქვენ დაინახოთ ეს გამოსავალი. ხედვა უნდა გქონდეთ. აბა ვნახოთ გამოსავალი. Გამოსავალის დანახვის პერსპექტივა. Რა თქმა უნდა, ძალიან მაგარი არგანები ამოდის. ძალიან მაგარი ინფორმაცია ამოდის თქვენთვის. მიმდინარე წელი არის სასწაული. ნახეთ. ჯერ თუ კიდევ არ დამდგარა ეს რაღაცა მომენტები, კიდევ არის წინ რამდენიმე თვე, ხო? წლის ბოლომდე და თქვენ ამას დაინახავთ. მიმდინარე წელი თქვენთვის იქნება ფრიად წარმატებული, ფრიად ბედნიერი. ნახეთ, აი, უკვე შედგა მართლაც ძალიან მაგარი პროგრამა თქვენთვის. უკვე 4 არკანისგან შემდგარი, რაც ძალიან იშვიათი შემთხვევაა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს ყველაფერი მიიღწევა თქვენი აქტივობით. თქვენი აქტივობით, ანუ რისი იმედიც არ უნდა გქონდეთ მიმდინარე წელს, ეს არის ცოტა არ იყოს დასვენება რა, დასვენების პრობლემა, დასვენების დეფიციტი გექნებათ, რომ აი რაღაცნაირად მოითელოთ და დაისვენოთ და ამოისუნთქოთ, მაგრამ სამაგიეროდ თქვენ მიიღებთ დასაჩუქრდებით, რაღაცა კარგი ამბებით, წარმატებით, ბედნიერებით, არ არის გამორიცხული დაოჯახება ჩანდეს, არ არის გამორიცხული რაღაცა დიდი ფინანსური წარმატება, დიდი ბედნიერება. და კიდევ გაგიმეორებთ, რომ აქ თქვენ დაგეხმარებათ ინტუიცია, რუნების სიმბოლოები, რომელიც გავშიფრეთ, 4 რუნა არის, აი აქ. და ძალიან მნიშვნელოვანი რუნებია სხვადასხვაშორის, რუნებს ასე ნუეხუმრებით თქვენ, ძალიან მნიშვნელოვანი და დიდი ენერგიების მატარებლები არიან ეს სიმბოლოები. და აგრეთვე აქ ჩანს, როგორც გამაფრთხილებელი და უნდა გახსოვდეთ, რომ თქვენ დასვენების უფლება არ გექნებათ მიმდინარე წელს და ეს აქტივობა დაგიფასდებათ 10 მაგად. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის. Დიდი მადლობა რომ მისმენდით, დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით. გამოხატეთ მადლიერება, აუცილებელია ჩემო კარგებო, გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი აუცილებელია თქვენთვის პირველ რიგში, ტაროსთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეიძლება ვიდეოს ქვემოთ დავდო დონაციისთვის, ვისაც გექნებათ სურვილი, შეიძლება ადამიანს გქონდეს სურვილი, გაუშვეს სურვილი, რომ ფინანსურად გამოხატოს მადლიერება. მოგცემთ ამის საშუალებას. მე არ ვითხოვ თქვენგან, არ ჩამითვალოთ, რომ მე ამას თქვენგან ვითხოვ. უბრალოდ ზოგიერთ ადამიანს აქვს რაღაცნაირად აი ეს სურვილი, უჩნდება სურვილი, რომ ფინანსურად გამოხატოს მადლიერება. ვინაიდან მარტო ერთი დალაიქება მისთვის, მისი აი ასეთი სულიერი კმაყოფილებისთვის, რომელსაც ღებულობენ კონკრეტული ადამიანები, აი ასეთი ინფორმაციის მიღების შემთხვევაში, უშდებათ სურვილი, რომ მათ გამოხატონ მატერიალურად, ფინანსურად გამოხატონ მადლიერება. აი თვითონ აი ეს დასტაც, რომელსაც თქვენ უყურებთ და რომელმაც აი ნათელი ენერგიების დასტა, რომელსაც თქვენ მოგაწოდათ, აი ეს ძალიან უნიკალური ინფორმაცია. აი ეს დასტაც გამომიგზავნა ნათელი ენერგიების მატარებელმა ქალბატონმა თავისი მადლიერება გამოხატა ჩემს მიმართ და ტაროს არხის აი ამ მუშაობის მიმართ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონს აი ამ შესანიშნავი დასტის გამოგზავნისთვის და ჩუქებისთვის. Დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა თქვენ. და მინდა აი ამ მადლიერების ფონზე გისურვოთ წარმატებები, ჯანმრთელობა, ბედნიერება და მადლიერების ფონზე კი არა და აი ამ შესანიშნავი ინფორმაციის ფონზე. იმიტომ რომ ჩემზედაც მოქმედებს ხოლმე ესეთი ინფორმაცია როცა მოდის, მე ვგრძნობ როგორ გიხარია თქვენ და მიხარია მე მეც. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის, შესანიშნავი რაღაცა თაიგულივით არის ეს რაღაცა ბედნიერება თქვენთვის მიმდინარე წელს. ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ, შემოკარგებო, სულ ბედნიერად გამყოფოთ. გონივრულად გაატარეთ თქვენი ცხოვრება მოზომილად, დიდი სიხარულის დროსაც გაწონასწორდით და ჰარმონიზაციას მოუხმეთ და მიიღეთ ეს როგორც ღვთისმადლი და ყოველი ღვთისმადლის შემთხვევაში უთხარით სამყაროს მადლობა. Გადაუხადეთ სამყაროს მადლობა. მადლობა თქვენ მოსმენისთვის, რომ ხართ ჩემს არხზე, ვინც იწერს ჩემს ტაროს არხს, ვინც ხართ ჩემთან, თუნდაც სტუმრის სტატუსით, თუნდაც გამომწერის სტატუსით, მადლობა ყველას თქვენ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რა თქმა უნდა, თუ მოგესურვებათ ჩემთან ტაროს გაშლა 599577343 ვიმეორებ 599577343 ვიმეორებ. ეს არის ტელეფონის ნომერი. თქვენ შეგიძლიათ დამიკავშირდეთ Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ით. და დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Პერსონალურად თქვენ გეკნებათ საშუალება, რომ დასვათ ტაროსთან შეკითხვა და მიიღოთ პასუხები. Ინდივიდუალურად თქვენ შეკითხვებზე. Ასეთი პასუხებით, ასეთი ინფორმაციით თქვენ იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღმერთმა ინებოს აი ამ ინფორმაციის ასრულება. მიმდინარე წელს თქვენთვის. მომავალ შეხვედრამდე.